საღამო მშვიდობისა. გალეთვალთ. Тошеви გამოვიყვანეთ გარეთო. Деда! Годеци расакете, бичо. Хедас хахну, расмишება ეს ბავშვი. Мара არ გინახიათ, მგონი, თავი ჩამოსრიალდა ბავშვი. Ара, муха იგივე საკეთებს გონი. Ხო, რისი თქვა მინდოდა მეგობრებო, ეხა კომენტარებს გადავხედე. ვერ შევდიოდი მანამდე. ცოტა რაღაც მქონია მეგაბაიტები აქ გარეთ რო ვარ ტელეფონში და არ ვიცი სახელი და გვარი ვერ წავიკითხე რაღაც ცოტა ფინავს კაც. ხო და დამიწერა ერთმა რო ისო კომპოტებზე. ვიცი ბევრს არ უყვარს და არ ხუფავენ, იმიტომ რომ მე ზამთარში ურჩევნიათ რომ იყიდონ და ეს გონიათ უფრო ჩანსაღი, კი მესმის, მაგრამ ეს ზამთარში მე ხილს თანაფასებს ვერ ყიდულობ. ჩვენი წინაპრები სულ ეგრე აკეთებდნენ და ჩვენზე მეთან ცხოვრობდნენ და ჩვენზე უფრო ჯამთელებიც კი არიან ესაც კი. ასე რომ მე ამჯერა იმის რომ არ არის ჯანსაღი და შენახული არაფერი არც იჭმევა და არც ბავშვებს არ უნდა არ მიხსეთ. აი ეს ამჯერა, ასე რომ ყველას ჩვენ ჩვენი ის გვაქვს, რა ქვია, რა არის რაღაცა და ფრინავს კაცო. ხო, მოსაზრება. ამიტომ მე მიჩვენია, ეხა ცოტა რამე თანხა გადავდო მაგალითად და გავაკეთო გინდა სოუზებს რო ვინახავთ, რა ვიცი, რასაც გინდა. გავაკეთებ რამოდენიმე რაღაცას, რასაც ყოველ ზამთარში, ზამთრისთვის, ანუ ეხა შემოდგომაზე გავაკეთებ ზამთრისთვის ვინახავთ ხოლმე და ნახავთ რასაც ვაკეთებ. თან თქვენ წარმოიდგინეთ, გინდა აჟაფსანდალი ვეკეთებია მაგალითად ზამთარში, ბადრიჯანი რაღეს, ბულგარული რაღეს. ხო, ვერ გავწდები, ვერ გავწდები ვერანაირად. ხო და მირჩევნია ესეთ მოშუშული რაღაცები მქონდეს და ზამთარში ძალიან გემრიელად მივითვლებ. თან მაცივრის შენახული, მე არ ვიცი, ახლა თქვენ რა მაცივრები გაქვთ და შეიძლება ჩემზე უკეთესები გაქვთ ყველას და შეიძლება უკეთესად ინახავთ, მაგრამ ჩემი არ ინახავს კარგად და სხვასაც რო დაუკვეხნია რომ ვაიმე ეს მაცივრა მაცივარში შემინახია და იმისგან გავაკეთე და რაღაცა, მე მაგის კერძი არ მომწონებია. ასე რომ ეგრე შემოკარგებო. აა
ისეთი ამბები გვაქვს. მე არაფერი არ დამეხარჯა მაგ კომპოტზე, დამეხარჯა მხოლოდ ხილის თანხა, დანარჩენი შაქარს ყოველთვის ყიდულობდა მაგ და ბანკები მქონდა ცარიელი, რაც შევიძინე შარშან და შარშან წინ. Პირიქით მე დიდ ბედნიერებას მიგურის და მიყვარს, როცა იგი ბანკების სავსე მაგ. Ну сам таши винме მოვიდეს ნებისმიერ დროს გინდალობიოს სოუსი ჩაფსანდალი თუ რამე რუმე რაც ბანკებში ინახება ყველაფერი შემილია რომ გამოვიტანო და როცა არაფერი არ მეგულება თუნდაც მაცივაში არ მქონდეს რამე საჭმელი მაინც სამ თაში ასე რომ ღირს დამიჯერეთ კონსერვის გაკეთება მიდი ასწავლე გოდეს ის ნახე ის ბავში რას აკეთებს აი ის შეგიძლია ნახე როგორ მიდის ის ბავში აი ეს არ მიძლია ასკე მიდი და მუხა ასწავლე ვაიმე დაცებ მოხილებია ხელი არ გაუშვადედიკო ცოტა თავის იმაზე მიუშვი უბრალოდ ხელი გეკი მუხა სიმძიმე შენ არ იმასაკნა რა მიუშვი თავის იმაზე ხელი გეკი და ზოდნა ხილა დედიკო შენ ნახე ხელს უშვებს ნახე ხელს უშვებს ჯერ არა შეშოული შენ პირველზე გიდა რო გააკეთო სუსტად ვისწავლე კი мама მალე მელელა ისწავლე აი ასე სამიცი ამე ისე როგორ დაიუმი შე ჰმ ყოჩა ხედი მოკლედ ეგეთი ამბები, კაი რჩება მომცა შეიძლება, მაგრამ ცუდად არ მიმიღია რა ვითარ შემთხვევაში. ასე რომ მედი არ გეწყინება. გეგამ დაამუღამ. ჰმ, თხილა დედიკო იკიბეზე. აა, რაღაცები დაფინა. მოდი, მამაის გოგო. მოდი, მამაის ბატკი. მამე, ესე ბატკუცა. უცანდა ბანტუცა. ჰადა. ტრანცები ნიურუნცები აბა ტასი ტასი აბა ეკვა დედი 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 აი ესე ამაგი მოვედით ჩემი გოგო წყალს მიირთმევს არეული დარეული აი ყველაფერი ჩამომიყარეს. წავედით ახლა ჩვენ. ბავშვები უნდა დაუბანოთ ჩვენს მიხედოთ ჩვენ თავებსო. მოკლედ ესე მეგობრებო. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ მართლა ცუდად არ გამიგია მაგ კომენტარი. უბრალოდ მეც ის პასუხი გითხარი რასაც მე ვფიქრობ მაგაზე. მეტი არაფერი. დაკოცით ამ დროებით.